მოგესალმებათ. ფუტლაინ ჯორჯია ახალი ვიდეოთი. ძალიან მომენატრა ჩემს არხზე ვიდეოს დადება, ამიტომ აღარ მოგანატრებ თავს და ხშირად დავდებ ვიდეოებს. მოდი დავიწყოთ. სანამ ვიდეოს დავიწყებ, ერთი პატარა სათხოვარი მექნება. ვიდეოს აღწერაში არის ლინკი. გადადი ამ ლინკზე და გამოიწერეთ Mr. White-ის არხი. საუკეთესო თამაშების ვიდეოები და live stream-ები სულ მალე გაგანებივრებთ Mr. White. დღეს სპორტული სიახლეებით ვიწყებთ. რონალდომ განაცხადა, რომ იგი ყოველ წელს იმსახურებს ოქროს ბურთს. თამამი განაცხადი პორტუგალიელის, რომელმაც წელს ოქროს ბურთი ვერ დაიმსახურა, ცოტა არ იყოს და საღაზრს მოკლებულია. ყველაფერს დრო გვიჩვენებს და ვნახოთ მოვლენებს, მოდით და წინ გავუსწრებთ. ურთულესი მატჩი გამართა ვილიარეალსა და სპარტაკს შორის. მოგეხსენებათ, ჯანვარანიძე მოიშუშა ტრავმა, რომელიც მას დიდი ხანის დანჯავდა. 74 წუთზე ჯანომ ლუიშ ადრიანო შეცვალა. მატჩი მოვლენები ვილიარეალის სასარგებლოდ ვითარდებოდა. 99 წუთზე ჯანომ არაჩვეულებრივი შეტევა წამოიწყო, რასაც მოჰყვა ხაუმე კოშტას უხეშობა და ვარდნა ფეხებში. ამ ყველაფერზე აღშფოთებულმა რუსმა ფეხბურთელმა ჯიქიამ აღშფოთება ვერ დამალა და უმალ მეტოქი ფეხბურთელისკენ გაიწია. იმ დროს, როდესაც მუხლებზე დამდგარი ხაუმე კოშტა უბოდიშებდა ჯანოს და ცდილობდა გაერკვია, როგორ იყო. საბედნიეროდ ჯანომ ამ ყველაფრის ფონზე თამაშის გაგრძელება შეძლო. მეტად დაძაბული გამოდგა აიაქსი ბაიერნის შეხვედრაც. თამაში ფრედ 3-3 დამთავრდა. ორი წითელი ბარათიც ვიხილეთ ამ მატჩში და მოდით წუთიერი დუმილი მივაგოთ მათ, ვინც ამ მატჩს არ უყურა. იულიერმა კარატისილეთით შეძლო და გამოსახა ბუნდესლიგის ლოგო სტადიონზეც. უნაი ემერი და მისი შეგირდები რეკორდის მოხსნას უმიზნებენ. 22 მატჩიანი წაუგებელი სერია გრძელდება. კაცმა არ იცის, ვინ დაამარცხებს არსენალს. მილანი ევროპა ლიგის ჯგუფში ჩარჩა. ოლიმპიაკოსმა შეძლო და 3-1 დაამარცხა მილანი. ამ სეზონმა ძალიან ბევრი კარგი მწვრთნელი დაკარგა, როგორც მსოფლიო, აგრეთვე საკლუბო ტურნირებზე. ლოპოტეგი, ზინედინ ზიდანი, ანტონიო კონტე და არსენ ვენგერი პროფესიონალური კარიერის გასაგრძელებლად გუნდებს ეძებენ. ჯორებს თუ დაუჯერებთ, ზინედინ ზიდანი Manchester United-ს უმისნებს. Manchester-ელთა აზრით, ზიდანი არის ის, ვინც ფერგის ხანას დააბრუნებს და გუნდს ამ ჭაობიდან ამოიყვანს. არსენ ვენგერი რეალში. ცოტა რიყოს და ძალიან ბევრ ექსპერიმენტს ვნახულობთ ამ სეზონში რეალის. ამჟამად გუნდ სანტიაგო სოლარის ძვნის, მაგრამ მისი მონაგარით არც გუნდი, არც ხელმძღვანელობა და არც ფანობა კმაყოფილი არ არის. მეოთხე ადგილს იკავებენ მადრიდელები ლალიგაში, ხოლო სპარტაკთან 3-0 მარცხდებიან. რამდენად შეძლებს არსენ ვენგერი ამ ყველაფრის გამოსწორებას, მე ცოტა მეეჭვება. ახლა კი უცნობი ისტორიის დრო დადგა. უცნობი ისტორია გიორგი ჩაკვეტაძის შესახებ. გიორგი ჩაკვეტაძე ბარსელონაში სავარჯიშოდ მიიწვიეს, მას საშუალება მიეცა 3 კვირის განმავლობაში ევარჯიშა კლუბში. წარმოიდგინეთ, გიორგი სავარჯიშოდ კრიშტიანუ რონალდუს მაისურით წავიდა. მატკის თხოვესზე ზემოდან სვიტერი გადაეცვა. ტესტები იმით დასრულდა, რომ გიორგიმ 10 დღის შემდეგ ტრავმა მიიღო და ვარჯიშის გაგრძელება ვეღარ შეძლო. მეცდები ყოველი ვიდეოს ბოლოს გავაკეთო პატარა რგოლი ფეხბურთელებზე, რომელიც არასდროს არ უნდა შეიძლებოდეს. დღეს ჩვენ სამიზნეში მარკო როისია, ახლა კი უყურეთ ვიდეოს. მარკო როისი როგორ ანებირებს დორტმუნდის ფანებს და უმას პინძლდება ლუდით. დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ Mr. White-ის არხის გამოწერა. თქვენ კი ხვალ გელოდებით შაბათ 18 საათზე 24 საათიან საქველმოქმედო სტრიმზე. ჩვენ თქვენი დახმარება გვჭირდება. Spacebet-ი ერთად შევქმნათ უკეთესი წელი. მოიწონეთ სტრიმი და დაელოდეთ მის დასაწყისს.